ქეთოს დედა და მამა ფიქრობდნენ, რომ მათი შვილი გამზრდელ ძიძასთან ერთად მეზობლებში იყო და მალე დაბრუნდებოდა. ამიტომაც არ ნერვიულობდნენ. როცა დაბრუნდა და ისინი აღარ გამოჩნდნენ, მშობლებმა მეზობლებში იკითხეს, მაგრამ ვერავინ ნახა ქეთო და გამზრდელი. მაშინ ბნელ ღამეში ჩირაღდნებით წავიდნენ საძებნად. დიდი ხნის შემდეგ ტყეში იპოვეს გამზრდელი, რომელიც უგონოდ იწვა. გონს მოსვლის შემდეგ გამზრდელმა სუსტი ხმით უთხრა, რომ ქეთო ლეკებმა მოიტაცეს. ამის გაგონებაზე ქეთოს დედამ გონება დაკარგა. მამა ზურაბი ძლიერ შეშინდა, მაგრამ გამბედავად დაიძახა. მდევარი, ანუ შეიკრიბეთ კაცებო და ლეკებს გავეკიდოთო. მალე 20-მდე შეიარაღებული მამაკაცი შეიკრიბა და ზურაბთან ერთად გზას დაადგა ქეთოს საძებნად, მაგრამ ღამე ბნელი იყო და ღრუბლიანი, გზა კი რთული და მაღალ მთებში, ტყეში ძნელი იყო სიარული. ლეკებმა კარგად იცოდნენ ბილიკები და მთელი ღამე შეუჩერებლად მიდიოდნენ, ამიტომ ქართველები ვეღარ დაეწივნენ. მეორე დღეს ლეკებმა ქეთო უკვე დაღესტანში გადაიყვანეს, ხოლო ზურაბი და მისი მეგობრები იძულებულები გახდნენ ხელცარიელები და დამწუხრებულები სახლში დაბრუნებულიყვნენ ქეთოს გარეშე.